დაწყებით კლასებში ინოვაციური საგანმანათლებლო მიდგომა დაინერგება საქართველოს განათლებისა და მეცნიერების მინისტრმა თამარ სანიკიძემ და ამერიკის შეერთებული შტატების საერთაშორისო განვითარების სააგენტოს საქართველოს მისიის დირექტორმა ხელი მოაწერეს ურთიერთთანამშრომლობის მემორანდუმს, რომლის ფარგლებშიც დაწყებით კლასებში კითხვისა და მათემატიკის სწავლებაში ინოვაციური საგანმანათლებლო მეთოდიკა დაინერგება. მე მგონი რომ საკმაოდ დრო დავხარჯეთ იმისათვის, რომ ძალიან კარგი კვალიფიციური დოკუმენტი შეგვექმნა, რომლის ფარგლებშიც ჩვენი მუშაობა იქნება ძალიან ნაყოფიერი. ჩვენი მუშაობა შეეხება ჩვენთვის ძალიან საინტერესო სფეროს, ძალიან საინტერესო ნაწილს, ეს არის დაწყებითი კლასების განათლება, ბავშვების ციგნიერების დონის ამაღლება და მათემატიკური უნარჩვევების გამომუშავება.